გამარჯობათ ყველას, მეგობრებო. ხო? და ეს ეს ხო, ცოტა ვინადირეთ და დღესა ეგ Brawl Stars-ი როგორც ხედავთ, დემეტრესთან და ჩემთან დაიდება. Ну, როგორ თქვა, ერთი და იგივე ვიდეო, არც ისე. Ну, მოკლედ, აქ როგორ ხედავთ. თავიდან დაიწყო ეს ტროფელიგა ის დამთავრება, რადგან. დიახ. რო, რადგან. Там, რო დამთავრდა თითქმის ყვი მეგა, მაგრამ ძალიან ცოტა მოკლედ და ანუ მაგრამ უბრალოდ იმაგრამ. Ну, მეთქი ვიღი და ვერ ხიორ თავში. ორდე, აი მედია ბიჭ. ხო, მეც მინდა დავაგდო სპრაუტზე თა პაუერი როგორც ხედავთ. და ნუ მე თა კონს მეორე გაჭი. მე სპრაუტის თა პაუერი მინდა ვერ უყიდულოთ, იტო ძალიან ცოტა ფული მაქვს. ხო. ნუ მე ძალიან ცოტა და არ მომდი საწუხაროდ პენის მეორე გაჭი. და subscribe-ეთ ორივეს არხები. აღწერაში იქნება დემეტრეს არხი. და მეგობრებო, ჩემპიონატზე. ჩემპიონატზე მოიგო ახალმა გამომწერა თქვენი აზრით. დემე, შენი აზრით? ერთი. კაკერმენი მოიგო, მოულოცოთ. და მოიგო. ჩემი მეორე აკაუნტი. დღეს კიდე იქნება ეს ჩემი აკაუნტი, მაგრამ ხვალ მიუცემ. ბავშვ შანსები გაქვთ კიდე. შანსები გაქვთ. მოიგოთ ახედა. ხო, ხო, მე ისაქვა თუ დავაკეთე ჩემ მეორე აკაუნტზე. ზარიან ასე თქვა. ეპიკი, არა, თუ დავაკეთე მორტისი, უნდა გავათამოშოთ ერთად ჩემი აკაუნტის. იქ სამწუხაროდ არა მიფიკები და ისენი მეგობრებო ჩემი ორი აკაუნტი, მაგრამ არის ყველა რეირი და ყველა სუპერერი. ვარ 2000 თარზე მეტი და გესურვებთ დააგდოთ თქვენი საყვარელი ბრალერები იმ აკაუნტზე. Ну, უფრო სწორად ჩენ კაკერმენ. ან დანარჩენებს ვინც მოიგებს. კაი, დავიწყოთ. არხი და ლაიკ ვიდეო და კომენტარებში დაწეროთ 1-დან 100-მდე ნებისმიერი რიცხვი და შემდეგ მოდი იქნება აუცილებლად გამოცხადებული. როდის ჯორდება ახალი წელი ბიჭო? რა? როდის ჯორდება ახალი წელი? ძველი ახალი წელი არის თვარჩდები ზეგ. დიახ. აი, დავიწყოთ მოდი. და მე მეგობრებო გავათამაშებ ჩემ პეტებს ადუბთ მიში და ვისაც გინდათ მოიგოთ მაგალითად ფრინავი სიბაინო და აი რომ დააჯდეთ, რა ვიცი, უნდა იმონატილოთ და სხვა პეტები. აი, კი, მოდი, დავიწყოთ თქვენ. ხო, მაგრამ მეგობრებო, თუ თქვენ მოიგეთ აი ჩემი კატა მაინც ეგ კომანია, ვიცი, მაგრამ მაინც ეგ ჩემი კატა იყო. ჩემი კატას მიიღებ ზუსტად და არა უბრალო ეგეთ კატას. აკრო. ფაქ. რობოტები, აფა კონტრო. და ერთი ბაირონი და ახლა სამი სუჯი რომ იყოს. დერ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 
არის სამი სუპერიარი ჩვენში.
რა მოსასრულო ხომ არა წე? აა! ჟანაბა, ო მალობა. ხეთ აი მე ვერ გაიარა მხეცი. ოპ. ვაკ. რა დავებით? ოპ. ხეცი გადმოხტა და მოკლა ერთი. სადადე? ავტოს დააჭირა სუპერის ღადაო. Witzy. I could do this if I wanted to. კაკერმენი გააკეთა ყველაფერი რაც უნდა გააკეთებინა რომ მოიგო. აი მაგალითად გადადით ემონგასის რომ კარგად გაიცნოთ ეს ადამიანი ვინა ემონგასის იქ ვიდეოში ტროლი ხალხს და სახალისო იყო. დაიშალა, დაიშალა. დოი. ბაირონ. ვარა. ჩა. მოყვარს ბაირონს, რაღაც მოხდება. მე დოშოლ დაუნი ვითამაშო. ხო, მაგრამ მე დოშოლ დაუნი რა. ყოველთები ხო უნდა შევასრულო და თასებიც უნდა ავიღო. დავი. ხო. აი ყო. არა მგონია ახლა რომ გავაკეთო ეს კვესტი. მაგრამ იმით 500-აც მომწონს ვეცდები რა. სადაფ ხარ? ამიტომ შოუ დავწე, მაქვს 3 მოგება. და გელზე 9. მე ის რა ქვია, 5 მოგება მაქვს დოშოლ დაუნს. მე ვითავშე ჯერ ბრაულბორდი მომ დავამთავრო. მაგრამ ჩვენ მინამ ხეცი ვითონ და ვიყოთ ქუშიანი კაცი და მე ხეცი ერთად. აჰა. საკი საჭავდო ტელეფონი. აკა. ეხლა ვიღარ გავ. ვა, გამყინეს. აუ ლეონი ყავთ ლეონჩი. ლეონს ქვია დაინახეთ I love Supercell. ვაკ. კაკერმედ. I love Supercell მაგაიტანა. საქართველოს უყავს ესო. მეორე. უცეცო, უცეცო. ხოლო მესამე ჩვენი უყავს. ასემეც მიყვარს სიცივე. ონთ რუსი აროა. მე პატარა სისხლი კი მაქვს რუსის. იცი რატომ? მეტო ბებია ჩემის დიდი ის რა ქვია. ბებია ჩემის დედა იყო რუსი რა. და ნახევრადა ჩემი ბებიაც. და მე ფაქტ პატარა სისხლი რუსი. დაიმახსოვრეთ მეგობრებო. არა მე კი კარგად ვიცი რუსული, რუსული მე უფრო კარგად ვიცი, მე მგონი ვიდრე ქართული. მე ვიდეოებს რო ყურებ, გავატარე თელი ცხოვრება რუსულ ვიდეო ბლოგერებში, მეგობრებო. იტო ამითიც ადვილად ისწავლით რუსულს და ყველაზე მაგარი იქნებით რუსულის გაკვეთილში.
მე ძალიან მალე ველოდებ, აი ძალიან მინდოდა მე 5 კლასი რომ ყოფილიყო რუსული. Мак, бурти გაგვიჭედეს. დაგვერხა. ორა. მაგ ოჩაღი ლიონჩიკი. დაან ოჩაღი. What the? Try. რა დავებით? კლონი ხეჩები არ მომწევა, ჩაი. აჟა რატო აჩენ დოფხეცი. მაშინ წავედი დოშოლ დაუნში ვიყოთ ახლა მხეცები. ოკეი. ისე რამიტომ. და ხომ მათე სამხეცი. მე ძალიან მინდა ამიგოთ 45 გამომწერი ახალ წლამდე. უი, ჩემ დაბადების დღემდე რა ახალ წლამდე. მაგრამ ძველ ახალ წლამდე თუ ამიგროვო 45 და ახალ ჩემ დაბადების დღემდე 50? და თუ ამიგროვ ჩემ დაბადების დღემდე 20 გამომწეს იმას ვერ დავწერი. ხო და კიდე ერთ თუ ვერ აუგროვოთ, მაინც აუგროვოთ დემეტრეს თავისი არხი 1 წლამდე. აუ დამაოწყა ბრალბორდი რომ არა, და მე კიდე ხტები ყველგან. აა გაძავახვიე. ვაუ. იმენა მოვწავდე ტიპებობა ტრილიონზე. ბიჭო ეშინია. აი გაგაჩინ, მაცალე. ი გაგაჩინ. მოკალი. აიყო. მოდა გიბრუნდით ახლავე, მოდით მეგა ბოქსი გახსნათ. ვა, ბაგარია. так где мы гагзеле видео гагзелот видео дагибрунго э ау ау вот сада чуйте би кархар смаус ау са исакуапо гагзелбас вехар битис гагзелбастан о мегобребо эс гамодис მე უნდა гагзело тура а си чангаба рато армтик бауси ар сад аргадис მეგობრო ბრამეში დაახმარეთ დემეტრეს. ვაჟა, დაგავალ ბროსთან. დაწერეთ კომენტარიებში დემეტრე. ჩართე პაუზა. უფრო ტურად. გააგრძელე ვიდეო. არ მიდის ბიჭო, ვაიცა ბიჭო, კავეთ განახი. აი, ეს აკამენა ჩართო. აი, ნახე ბიჭო, ბაუსი იქ არ მიდის. რაღაც ბაგია თუ რა? ატიზევით ბიჭო. მეგობრებო, მალე დაგიბრუნდებით. მეგობრებო, დაგიბრუნდით. აი, ხო, მეგობრებო, ახლა ის მასე ვუთხედავთ ეკრანზე. მაგრამ შავს მე ვიდეო. გავაგრძელოთ. მე. ის.
აა მე უწმინ. იაა. ფაქ ნანი. ფაქ. რო ყველგან რასა ფაქ. მე გავიქეცი. მე ხაცა შავი დინება იყავს როლი. შავი? შავია ის. რა, ვიღაცა დინმა იყის როლია ჩავი. რა შავი დინამაიკი ბიჭო? ხო მაგრამ მე ხუმრე. მე ხენელა დაიჭა ოფიციო დევიტი და იყო. Run, go fast. Давай хует. А, да, Леймина. Види нахуй. Исроли супери, ара. Не гадавай, მეშინია. აა! მოდი მოკალე. იო. სუპერ. როფი ჩა დაგიდახო. დაგიდახო. გაჩდი. ისი ტიმეიტი გაჩდება ახლა. ეცე იმენა რაუმი იოლო ვაუ გიჟობა თუ შოსები ხა ამ დუშუდა თუ მოვიკეთ ხა დავაი მაშინ მეც მინდა უნდა შევასრულო კვესტი ბიგ ბოგი იმაზე 19 ფულს ენაკლები აა შეიძლება გაჯეტი იყოს. ეხლა მე თუ დავაგდო ბრალ ბოქსიდან სტა პაუერი ან ბიგ ბოქსიდან, კაი იქნება ძალიან. მაგრამ მე სტა პაუერი იყოს ბრალ ის რო არ იყოს ეხლა. და რო იყოს ეხლა შედის, რომელიც ხავს რო პაუერი. რურუ. მაგარი უძნაური არის თქვა. აჰა. მან შეიძლება ამ ყავს. აჰა, ბეონთან არის ეს კარი. ო, მისი ერთა. ტიმის მეუბნება, ტიმს მეუბნება და ვახუე. ია, ია. ბძოლა უნდა ჩვენთან მივიღოთ ბძოლა დემეტრე. დავაი! ია. უო! მომკლა, кайკაც, кайკაც, кай. ნუ გძინავს. გავჩნდა მე ახლა. ბიჭო მოემზადე. სუპერი, სუპერი. იუ, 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 იუ. ეს მოკალია. ეა, ნამი. პრაუტი მოკალი. უაუ! ვაუ! ეშენია, ეს ხაპაო ტობი არის, ეს ამ ფაქტი. სპრაუტი მოუკალი. ორი ჯები ხაპაო ტობი არის და ჩესი კიდე არჩი. ფაქ! ო, ჩვენ ფაქტობი. ის ვინ? ეს ბიგბოქს. მე
დავაი დავიწყოთ. ეხლა ჩილი და ვიღურ მისია მაგ მაგავ ვერ ავიღებ. წავიდან. ეა გათი. მერთო ჩემო. ბიჭო, მოკვდი! სად ვიდიხარ? მეგონა დაინახე. მომკვდარი ვარ. არა ნორმალური ვარ და მეტრე. არა ნორმალური ვარ და მეტრე. არა ნორმალურებო, წავედით ბრძოლა. როგორ დავამართოთ ის აყრალებული გუნდი? დავაი, კიდევ ერთი უნდა მოვიგოთ და სხვა შეგვილია. დავაი. ერთიც და ერთი ბზოლას მეგობრებო და ონთუნა მოვიგო. რა რა ვითამაშო გულს. და მოვიგეთ. არა, მე 9 მქონდა აი ისე. და ახლა მორტიზის შუაში გავიდა. What the fuck? და მინახა. აუ ბიჭო, მორტიზი. არა, მორტიზ ვერანაერად. არა, კი შემიძლია ეტო მე და გულს ამიმატებ. ბიჭო, ეკნანია და ლუ. ბიჭოს. კინგ ლუა მე მგონი. არა, ოღონდ მე შემიძლია. გამოიწვერი მეფეფ მეგობარო. ჩემი არის თა ყველაზე მეფე რიკო, იცი რატომ? იტო ის ჯემებიანია, ლუს რაღაც კვერცხავს და პრიმო უბად ბოქსორის მეფეა. ხო, კვერცხებს რომ იცავს, ეგ სალი ლეონიდან ანი ისა, სალი ნანის. შიო, მოვიგეთ, აზრი არა აქვთ. მორტის 4 აქვს, მაგრამ მორტიზია გააცოცხლა თავის ტიმერი, მაგრამ ტიმერია.
და გერხა მეგობარო მოგზდევ დაიმახსოვრე მოგზდევ იო აი ხო პირ დემეტრე მე მგონი ეს პირველია დემეტრე როცა ჩვენ ნორმალურად ბოლოსჯერ რომ უნდა მოვიგოთ ლაი მოგეთ ახლა ვინ უნდა ბებ დაგიბრუნდებით გიბრუნდით რა ფინალური ხელი ბიჭო ბიჭო ხო ბიჭო ახლა ფინალური ხელი დავჭამ ხო ანუ ბოლო ხელი ამ გავიგე გავიგე დოშოლ დავნი თუ რამე სხვა. ერთ მოდი დავჭერ. So back on the grind. Wait. We don't. Yolo. Ვერა მე რამე ვიდეოს შევიდე. მეგობრებო თუ რამე ეს დაამონტაჟებს ყველა დაწყნარდით. This is so lame. Oh, დაამონტაჟებს. Can't believe I have to do this. Stop, look at me, go. Roblox is the funny moment. Reaction. Hello? It's a Roblox. Gavigat. თქვენ არ მოგწონთ რატოღაც დემეტრე სახზე Roblox-ი. რატომ არ მოგწონთ? გამარჯობა! ხეცი, ამ ვიდეოს დავარქმევ მე ხეცი ედგერი და ქუშის კაცი, არა? Brawl Stars ისა რა ქვია? ხეცი ედგერი და ქუშის კაცი ორი წერტილი ლუკა პრო და დემეტრე პრო. ეს ისე დავწერა კიდე მეუწერე Brawl Stars-ი ხარ. აი ჯერ დავწერე ეს. Brawl Stars ქართულად ხეცი ედგარი, ქუშიანი კაცი, ორი წერტილი და ლუკა პრო და დემეტრე პრო. მეც ასე. What the fuck? ვაკ. კაი აზი არის. ყო მაგა მაინც მეორე ადგილს გავადი. ოკეი. ეგეც რომ მოგვიდა. ოკეი. დღეი შურაში ყოვიცი ძალიან. ვა, ბაჭა, ჩი? მე შევარ. იქრებ მოგეწონათ ჩვენი ვიდეოები, ალაიკ და ალაიკეთ გააგრძელეთ. მაგალითად, ემონგაზ უკვე მე 8 ლაიკი მაქვს, გიჟები ხართ, არანორმალურები, როგორც მე და დადემე. კი, მაგრამ ჩემთან რა ცოტა ლაიკი აქვს ყველა. ხო, მე მინდა იაქტიუროთ დემეტრე სარგზეც. აი, ეგრე ერთი კითხვა მაქვს ყველას. აი, ყველა ჩემ გამიჭირდა საერთოდ. სხვა, აი, ვინც სხვა, ეხლა ვინც მაყურებლები გვისმენენ და ვიღაც არხები ხო გამოწერილი აქვს. და კაროჩე, ერთი კითხვა მაქვს. აი, თქვენ გაქვთ გამოწერილი არხი. და რატომ არა ლაიკებთ? ხო, ან ჩემთან. აი მაგალითად, რომ აი დემეტეს აქვს 15 გამომწერი და უნდა ქონდეს ყოველ ვიდეოზე 15 ლაიკი. ნუ ასე ვთქვათ 10 მაინც. ნუ ხო, არა, ჩემთან ნორმალურად აგროვთ, იმიტომ რომ აი თუ აი რომ აგროვთ 8 ლაიკებს და იმებს ძალიან კაია 42-ისთვის მი. და 1.52-ს რომ აგროვთ, 1 მიუმატოთ 10 ლაიკამდე. დემეტრე დაწყარეთ, ჩვენ მაინც გავგიმართლეთ, რაღაც ვიდეო ბლოგერებს აქვთ, აი მაგათაც აჩი ტირის აქვს 24, არა, 27 მილიონი და ეს აგრევს ვიდეოებზე მარტო 3 მილიონ ლაიკებს და შეუძლია აგროს 27, მაგრამ ვერ აგროვებს და ჩვენთვის ნორმალურია რომ აგროვებთ ახლა მე 8-ს. აი თითქოს ანუ ეს ხდება ხშურ. YouTube-ების ნახევარი გამომწერები
მე აგროვებენ ვიდეოებში ნახევარ ლაიკს. Ну, შეიძლება ცოტა ნაკლები, იტომ აჩიტერის 27 მილიონი და რა ვიდეოებს აგროვს მარტო მილიონ ლაიკებს, 2 მილიონ ლაიკებს მაინც. და ყველა გამოიწერთ და 20-ამდე თუ ვარ თქვენ ეს იქნება ძალიან კარგი. მე მინდა 45-ამდე ჩემ დაბადების დღემდე და 51 1 აი ზაფხულის ბოლომდე 50. აი და 55. ესე იგი ნუ ლუკას ასე უკვე ასე თქვია. სიქვის ასე ვთქვა ცოტა ცნობილია უკვე. თუ ჩაწეთ მაინც აი ლუკა და პრო, ეგრევე ამოგიგებთ რონის, ლუკა პრო რონის. ხო და თან ჩემ მეგობრებო, ჩემი არხი Google-შიცაა. აჰა, აჰა. ნუ ჩემი არხი Google-შია. ხო, მაგრამ მე ძალიან პოპულარული გახდი უკვე Google-ში, ლუკა პრო რონის რომ ჩაწერ, всё ეგრევე. შაუტ ა ამოაგდო, ხო შენი ამოაგდო, მაგრამ ძალიან ცოტა. არა, ანუ მე ჩავწერო, მე ლუკა ჩავწერე, მაგრამ მე არ ამ მაგრამ ლუკა პრო. ლუკა პრო. აი. ვინ ჯანდაბები არიან აქ? დემეტრე პრო ჩატერე და იქ ამოაგდებ შენ არხს. ონ ძალიან ცოტას. კი, მაგრამ მეგობრებო, ის არ გამოიწოდო მე. ხო. მე მინდა მაგრამ ძალიან მოგდა. თორემ ის არის ჩვენი მთავარი წერი, რე გვაკლებს YouTube-ზე. ნახვამდის მეგობრებო, ყველას შევხვდეთ შემდეგ ვიდეოში.